მოგესალმებით ტელემაყურებლებო, ეს არის კრიპტო ბაზარი, ერთადერთი პირველი ქართული გადაცემა კრიპტოზე. ჩვენგან ვიხილავთ კრიპტოს სიახლეებს, საინტერესო სტუმრებთან ერთად და ასე ვთქვათ, ვუყურებთ კრიპტოში განვითარებულ მოვლენებს. ჩვენ გავდივართ ყოველ სამუშაო დღეს შაბათ-კვირის გარდა 12 საათსა არა და ცოტა მერე გირჩი ტივის ეთერში, მოკლედ შეგიძლიათ ტელევიზორში გვიყუროთ, შეგიძლიათ Facebook-ზეც და YouTube-ზეც. ამაზე არ გექნებათ პრობლემა. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის გენერალური სპონსორი არის კრიპტალი, მარტივი, სწრაფი და უსაფრთხო, რაც მთავარია. მოკლედ ეს ყველაფერი გაერთიანებული ამ ქართულ და უკვე საერთაშორისო ბირჟაზე, სადაც შეგიძლიათ მოკლედ ლარით შეისყიდოთ თქვენთვის სასურველი კრიპტოვალუტა. Აქვე თუ გინდათ რომ თქვენი საყვარელი კრიპტოვალუტა აღმოჩნდეს, ასე ვთქვათ, კრიპტალის ეკოსისტემაში, მაშინ გაერთიანდით და შედით მოკლედ მათ ჯგუფში, დაწერეთ რომ აი თავშვა და ეს კოინი გსურთ, ახსენით რატომ იქნებ, დაინტერესოთ სხვებიც, აიყოლიათ სხვებიც და როგორც ვიცით, ჩვენ ორ კვირაში ერთხელ ეს დაახლოებით, ან ხდება ზოგჯერ რომ სიტყვაზე ერთბაშად სამი კოინიც ემატებათ და მოკლედ არ გამოტოვოთ ეს შანსი, დაწერეთ კომენტარებში ჩვენთანაც და კრიპტალის გვერდზეც, რომელი კოინის ნახვას ისურვებდით მათ სისტემაში. მოკლედ დღეს გვექნება, ასე ვთქვათ, წლის შეჯამება კოინების სახით, რა თქმა უნდა. და ხვალ უკვე საინტერესო შეჯამებასაც შემოგთავაზებთ ახლა ეკრანზე. გამოჩნდება მოკლედ ჩვენთვის, ასე ვთქვათ, ნაცნობი, ჩვენი მაყურებლებისთვის ნაცნობი coin market cap-ი და ვინც ახლები ხართ, მოკლედ coin market cap-ზე ჩვენ ვამოწმებთ ზოგადად coin-ებს, უყურებთ coin-ების გულისცემას და ესეთი რაღაცა შეგიძლიათ მოკლედ შეუცვალოთ ასევე ფილტრს სახე. ამ შემთხვევაში შევედი ფილტრის შეცვლაში, სანამ გადაცემა დაიწყებოდა და მიუთითე ესეთი რაღაც, მეც მაინტერესებდა, შეიძლება რომელიმე კოინი გამომრჩენო და აი აქ 90 დღის გვერდით, ანუ ფასის ცვლილების გასწვრივ მიუთითე, რომ ერთი წლის მასშტაბით რომელი კოინი როგორ შეიცვალა და ვნახოთ ახლა მოკლედ რა კოინებზეა საუბარი. მივყვეთ გალა, სხვადასხვა გალა რეზოს რჩევით და შემდგომ მოკლედ გადაცემაში გაჟღერებით, ასე ვთქვათ, ავთომეს გააჟღერა და პირდაპირ ეთერშიც ხედავდით გალაზე მოკლედ როგორ ხდებოდა ფასის აღმასვლა, სადღაც თუ არ ვცდები ეს პერიოდი იყო, მაშინ დასაწყისი იყო ფაქტობრივად გალას აღმასვლის, როგორ ვაკვირდებოდით პირდაპირ ეთერში თქვენთან ერთად, მოკლედ ამ აღმასვლას. საინტერესოა, ხო? სიგნალზე ზამთარში რომ გეყიდათ, დაახლოებით 0.03, ასე ვთქვათ, დოლარად, ხო? შეიძლებოდა მოკლედ პრინციპში მაგარი მოგებაც გაგეკეთებინათ, სადღაც 20 ჯერ და უფრო ოდნავ მეტჯერაც გაიზარდა ამ კოინის ფასი. გალას საიტს ჩვენ ვიცნობთ ზოგადად თამაშების კუთხით, ჩვენ მომაყურებელმა ეს იცის და ახლებსაც კიდევ შეგახსენებთ, რომ მოკლედ რამოდენიმე თამაში ემატება ხოლმე საინტერესო NFT-ების გაყიდვა ხდება, რასაც შემდგომ გამოიყენებთ მოკლედ თამაშის ეკოსისტემაში და ასევე შეგიძლიათ თუ რაღაცა სიტყვაზე უფრო აქტიურად გინდათ ამ პროექტში ჩართვა და გაქვთ ამის სახსრები, სიტყვაზე აგერ ნოუდის წარმომადგენელიც გახდეთ და გალას ოპერირებაში, ასე ვთქვათ, წვლილი შეიტანოთ, თქვენ ციხეიროთ და ხელი შეუწყოთ ამ ყველაფერს. მოკლედ ძალიან საინტერესოდ ვითარდება ეს პროექტი. ვნახოთ, ასე ვთქვათ, მომავალი წელი ზოგადად კრიპტოსთვის და მით უმეტეს NFT პროექტებისთვის რომელიც რაღაცა მეტავერსისკენაც მიდის ზოგიერთი როგორი იქნება ის წელი აუცილებლად გადავხედოთ მოკლედ გალა ჩვენგან იმსახურებს ესე იგი 2 თითს ესე აწეულ 2 თითს და მართლაც ძალიან კარგი პროექტი იყო ახლა გალასთან მიმართებაში შეგიძლიათ ასევე ნახოთ სიტყვაზე აქ მარკეტს მიუთითებთ და სად არის მოკლედ განთავსებული გალასაც შეგიძლიათ ამ გალას შესყიდვა მოკლედ ძალიან საინტერესო ინფორმაციის მოპოვება შეგიძლიათ CoinMarketCap-დან შემდეგი გამარჯვებული ასე ვთქვათ CoinMarketCap-ის მონაცემების მიხედვით არის Axie Infinity, Axie-ის ბევრი იცნობთ ალბათ შეიძლება Axie-ის გარდა SLP-საც იცნობთ. SLP მე მგონი 10-ში ან 20-ში ვერ მოხდებოდა სამწუხაროდ, მაგრამ ჩემი აზრით ასე ვთქვათ საინტერესო წვლილი შეაქვს ზოგადად ამ ეკოსისტემის განვითარებაში და ვნახოთ ასე ვთქვათ SLP-ის ბედი საბოლოო ჯამში როგორ გადაწყდება ახლო მომავალში თუნდაც 2022 წლის პერსპექტივით სხვათაშორის პრისეილის ფასი Axie Infinity-ის coin-ის პრისეილის ფასი ბევრად ნაკლები იყო აქ ჩვენ ხედავთ ახლა რომ დაახლოებით ებერვალში თუ შეიძენდით $1 და 62 ну 2 დოლარამდეც ახდენდა რაღაცა აღმასვლებს Axie თავის მხრივ თვითონ coin-ი და ესეთ შესრულებული ნიუსების შემდგომ მოკლედ რაღაცა ბევრი ნიუსი დაემატა დასტეიკების დროს სიტყვაზე დიდი პროცენტი ასევე Ronin chain-ზე და ზოგადად Ronin-ის გამომუშავება ლიკვიდურობის წყვილების შედგენის შემდგომ ამან იქონია რა თქმა უნდა ფასის დაზე გავლენა და დავაფიქსირეთ ასე ვთქვათ ოკეი რომ არ ვიწვალოთ 1 წლის მონაცემით ვნახოთ ზუსტი ციფრი 165 $გახლდათ ეს coin-ი ხო 1 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალი ნიშნული ქონდა 0.51 ამ ფასადად შეგეძლოთ შეგეძინათ აქვე გადავხედოთ ისევ საიტს მოკლედ Axie Infinity-ის საიტს ზოგიერთი ჩვენი მაყურებელი თამაშობს ამ თამაშმა შორის მეც მოკლედ რაღაცა სხვადასხვა პერსპექტივით ურებს ხალხი ამ რა ქვია პროექტს ზოგადად შეიძლება ზოგი თამაშობს იმიტომ რომ ამ შემთხვევაში SLP-ები მიიღოს თუმცა SLP მართალია 20-ში ვერ მოხვდა მაგრამ SLP-საც ვიტყვი ბოლოსკენ ამოდენიმე სიტყვას მოკლედ აქ უშუალოდ Axie-ის coin-ზე რომ გადავიდეთ აგერ არის public sale price იყო 0.1 აგარ ვხედავთ მოკლედ როდესაც გამოვიდა ეს პროექტი ზოგადად ამ პროექტს ხარს ასე ვთქვათ უმაგრებს Ubisoft-ი როგორც მახსოვს ასევე Samsung-ი ქვევიტკენ ჩავალთ და ვნახავთ პრინციპში დიახ ეს პარტნიორები აგერ არიან და ამ პარტნიორთა რიცხვი ჩემი ვარაუდით შეიძლება გაიზარდოს, არ არის გამორიცხული და მოკლედ დაწერეთ ასევე ახლა მე განვიხილავ პარალელურად ესეთ რაღაცებს თქვენ კომენტარებში ასევე დაწერეთ რომ აი სიტყვაზე ეს coin-ი რატომ ვერ მოხდა CoinMarketCap-ზე ნახენი კარ მაგარი ზრდა ქონდა და ამ coin-ებსაც გადავხედავ მოკლედ ხო Axie-ის შესანიშნავი ადგილი მეორე ადგილი უჭირავს მოკლედ ზრდის ტენდენციით აგერ არის ბირჟები მოცემული, სადაც სიტუაცია შეგიძლიათ ან შეგეძლოთ ამ coin-ის შესყიდვა, მოკლედ სია საკმაოდ დიდი გახლავთ, მინდა გითხრათ და მოკლედ ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, ემატება ფილიპინების ამბების შემდგომ, ზოგადად სხვადასხვა ქვეყნებში აი ამ თამაშის გამოცდა და რაღაცა პერიოდზე გადავდივართ, სადაც თვითონ თამაშის შემქმნელები იძახიან, რომ მხოლოდ SLP-ის გამომუშავება, როგორც აი თანხის გამომუშავება არ არის ამოსავალი წერტილი ამ პროექტში, არამედ ისინი აპირებენ უფრო გაზარდონ სიტყვაზე არეალი მომავალ წელს როგორც ვიცი გამოვა მიწებზე ოპერირების თამაში, ასე ვთქვათ, დანონსებული აქვე თვითონ თამაშის განახლება და მოკლედ ძალიან ბევრ სიახლეს კუპირდება თავის მხრივ ეს პროექტი დაველოდოთ ვნახოთ. Რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს შემდგომი გახლავთ სენდი sandbox-ში, ეს metaverse-ის მოკლედ ერთ-ერთი საუკეთესო თუ არა, ასე ვთქვათ, კონკურენტუნარიანი წამყვანი მოკლედ ამ სივრცეში მე პირადად ამ კოინის კმაყოფილი ვარ იმ გაგებით რომ თავის მხრივ ძალიან გავს, ასე ვთქვათ, Minecraft-ის თამაშს, აგერ ერთი წლის მონაცემით ვხედავთ დაბალი ნიშნული სად გახლდათ და ყველაზე მაღალი ნიშნული რა ფასზე დააფიქსირა ამ კოინზე სხვათა შორის როგორც აქსიზე და სენზეც ხშირადაც გქონდა საუბარი ჩვენს გადაცემაში, ვინც აქტიურად აკვირდებოდით გადაცემას ეს პერიოდი დაგვიზუსტებთ და დაგვემოწმებით მოკლედ კომენტარებში Facebook კომენტარზე მაქვს საუბარი ტელემაყურებელო არ დაიბნე მოკლედ დაგვემოწმებით რომ ასე ვთქვათ ესეთი რაღაცა ხდებოდა და sandbox აქტიურად განვიხილავდით sandbox-ზე სხვათა შორის მე პირადად რაღა დაგიმალოთ ეს ჩემი რა თქმა უნდა მიკერძოებული სუბიექტური აზრია ძალიან დიდი მედებს ვხედავ ამ პროექტში მოკლედ ეს პროექტი გაძლევს საშუალებას ასე ვთქვათ შექმნათ თქვენთვის სასურველი ნივთი რომელიც ამ ეკოსისტემაში განთავსდება და ასე ვთქვათ შეძლებთ ამ ეკოსისტემაში გაყიდვას აი ამ ნივთების რაც შემდგომ თამაშებში გამოიყენება აქვე იყიდება ასე ვთქვათ მიწები და მიწებზე როგორც წინა გადაცემაში ვთქვით მოკლედ ხდება ესეთი რაღაც რომ სიტყვაზე Snoop Dogg-ი თავის კონცერტებს ონლაინ კონცერტებს გამართავს აქ და მოკლედ შეზღუდული ოდენობით იყიდება ეს ბილეთი და ვნახოთ Snoop Dogg-ი რასაც გვირდება როგორ შესრულდება ხო აი ეგ არის Snoop Dogg-ის მიწა ეხლა Snoop Dogg-ის მეზობელიც აღმოჩნდეთ გააჩნიათ დუგნებავთ მიწის შესყიდვა და Snoop Dogg-ის აი Snoop Dogg-ის საინტერესო მეზობელი აგერ ორი საინტერესო მეზობელი რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს აგერ თავზე კიდევ ერთი საინტერესო მეგობარი აზის ასე ვთქვათ Snoop Dogg-ს და მოკლედ ვნახოთ საითკენ წავა ზოგადად ეს ყველაფერი sandbox-ის სახით და შეიძლება ბევრს გიკვირდეთ რომ აი აქ მეტავერსებში მიწები რატო იყიდება ესე ძვირად არა ზოგადად ხალხს მიწის ქონა ასე ვთქვათ არა მარტო ჩვენთან არამედ სოფლიეში რაღაცა სენტიმენტია რომ რაღაცა ნაწილს ფლობთ მოკლედ ამ თლიანი სისტემის და თქვენ ხართ პრინციპში გამყვარგველი ხართ მოკლედ ამ თლიანი ასე ვთქვათ პლანეტის მეტავერსის პლანეტის რასაც sandbox-ი მოიაზრებს და მოკლედ აი პატარ-პატარა კომპანიები სხვათა შორის რამოდენიმე სერიოზულმა კომპანიებმა შეიძინეს სათამაშო ინდუსტრიიდანაც მოკლედ და საინტერესოდ ჟღერს ეს ყველაფერი sandbox მოკლედ მადლობა და ვინც sandbox-ი შეიძინეთ კი ნახავდით როგორ გახეირათ მოკლედ ამ coin-მა და შემდგომი კოინი არის მატიკი, სხვათა შორის მატიკზე რაღაცა უსაფრთხოების ასე ვთქვათ საშიშროებები იყო და უცებ გამოსწორდა ეს ყველაფერი დეტალებში მოკლედ Twitter-ზე გვაქვს ჩვენ გაზიარებული ეს ახალი ინფორმაცია რა პრობლემა იყო და შემდგომ როგორ მოხდა ამ პრობლემის მოგვარება ისე შეიძლება ვნახოთ პრინციპში რამდენად იქონია ფასზე ამან ამას უფრო ტექნიკურად შემდგომ ნახავთ. მატიკის ფასი, მატიკი 0.017 და ახლა არის 2.9 დოლარზე და მისი ასე ვთქვათ ყველაზე მაღალი ნიშნული იყო 2.92. საინტერესო პროექტია, თავის მხრივ მატიკი მოკლედ ერთ-ერთი გამოსავალია რომ ასე ვთქვათ ეთერიუმის მაღალ საკომისიოებს და ზოგადად ეთერიუმს შეუმსუბუქოს ცხოვრება ვნახოთ რა გამოუვათ საბოლოო ჯამში და მუშაობით ფაქტია ეს ყველაფერი მუშაობს ძალიან ბევრი თამაში და პროექტი ასე ვთქვათ პოლიგონზეც გადადის ნელ-ნელა და ყველაზე აქტუალური ჩვენთვის რაც არის ყოველ შემთხვევაში NFT-ის კუთხით არის OpenSea და OpenSea-ზე შეგიძლიათ მოკლედ პოლიგონის სისტემაში ასე ვთქვათ ატვირთოთ თქვენთვის სასურველი ასე ვთქვათ, ნამუშევარი, აგერ არის მითითებული, სულ რამდენი ნამუშევარი არსებობს სხვადასხვა სისტემებზე ატვირთული ჯამში 22 მილიონია დაახლოებით და აქედან, როცა მიუთითებთ, ასე ვთქვათ, პოლიგონს უკვე 5-6 მილიონს უახლოვდება, ხო? თითქმის მოკლედ მეოთხედი, ასე ვთქვათ, პოლიგონზე არის ატვირთული, ვნახოთ, არის სკეპტიკოსების მიერ გამოთქმული აზრი, რომ სიტყვაზე პოლიგონზე რაღაცის განთავსება არ ღირს, თქვენი არაფერი არ მიდის პრინციპში, თუნდაც იმიტომ, რომ პოლიგონზე თუ ატვირთავთ მოკლედ ოფენსის საშუალებით, ეს, ასე ვთქვათ, დაგიჯდებათ უფასო ეს ყველაფერი და თვითონ თქვენ ისწავლით, ასე ვთქვათ, პროცესს, როგორ ატვირთოთ ოფენსიზე თქვენთვის სასურველი NFT რა გამოხმაურება შეიძლება მოყვეს ამ ყველაფერს ეთერიუმზე კი ვიცით რა ხდება სამწუხაროდ მაგრამ პოლიგონზე მოკლედ მინიმუმ ითამაშებთ და მინიმუმ ასე ვთქვათ ნახავთ როგორ ხდება მსგავსი ოპერაციების წარმართვა შემდგომი კოინი რომელიც ასე ვთქვათ გამოირჩეოდა რაღაცა ზრდით იყო ლუნა ლუნაზე რამოდენიმე კვირის წინ თვარცდები 2 თუ 1 კვირის წინ დაიდო სიახლე რომ ბოლოს და ბოლოს მარჩენის ასე ვთქვათ smart chains გადავუსწარით არაფასის კუთხით არამედ დატვირთვის და ზოგადად იმ ფულის ასე ვთქვათ იმ ფულის გაყინვით დალოქვით რაც ამ ეკოსისტემაში შემოდიოდა ფასის მხრივ ლუნა ესე გამოიყურება მოკლედ 1 წლის მანძილზე ესეც საკმაოდ მზარდი კოინი გახდა თუნდაც რომ შეგეძინათ ასე ვთქვათ უკაცრავად ზაფხულზე, ზაფხულის კლების დროს, სადღაც 5-6 დოლარის ფარგლებში თქვენ შეგეძლოთ, ასე ვთქვათ, 15-14 ჯერ გაგეზარდათ თქვენი, ასე ვთქვათ, მოგება, ამის პრობლემა არ იქნებოდა ლუნას ხელში პრინციპში და ლუნაც რაუნდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს ჩარტს შემდგომ გადავხედავთ დეტალურად რა თქმა უნდა სხვა გადაცემებში, მაგრამ თუ ესე გააგრძელებს ამ ტემპით და თავის მხრივ სანდოობის პრობლემა თუ არ ექნება და რაღაცა ბაგების, ასე პრობლემების აღმოჩენა თუ არ მოხდება თვითონ პროექტში, მოკლედ ესეც მშვენიერი გადაწყვეტა არის, ასევე საინტერესო იყო ჩემთვის ლუნას პროექტებიდან ადრე რასაც შევხედე პრინციპში Anchor პროტოკოლი იყო თუ არ ვცდები, მაგრამ ამას უფრო დეტალურად შემდგომში გავვლით, ასე ვთქვათ, ლუნა 5-10 წუთში ვერ მოილევა, ისე იმდენად საინტერესო პროექტია და დაინტერესების კუთხითაც კი ჩანს პრინციპში რა ქნა, ხო, აი ფანტომი ფანტომი შესანიშნავი ზრდის მქონე, ხო, მხოლოდ ზრდას რომ გადავხედოთ, მაგალითად საკმაოდ დიდი ზრდა ქონდა, სხვათა შორის გახსოვთ მოკლედ ამ ვარდნების შემდგომ, თუნდაც აი აქ ზაფხულში რომ შეგესყიდათ მოკლედ ეს კოინი 0.16 დოლარად პრინციპში საინტერესო მოგებასაც დააფიქსირებდით, ხო? და ქვეშ შეგახსენებთ რომ ზოგადად სასურველია coin market cap-დან ნახოთ უშუალო საიტები ამ გვერდების მოკლედ რადგან ფანტომზე ბევრი სქემ coin-ი გამოუშვეს ასე ვთქვათ და გამოყენებაშიც ნახოთ მოკლედ ფანტომი როგორ მოიქცევა დექსებით საინტერესო დექსებია თქვენთვის ნაცნობი cross-chain bridge-ები პრინციპში ხშირად არ ვიყენებ მე პირადად და სიუჟეტი გითხრათ რაღაცა ესე ინფორმაციას ვერ გეტყვით რომ არა ეს cross-chain bridge-ი კარგია საფულეებზე წვდომაც მოკლედ ნორმალურად არის ყველაფერი ამ კუთხით და ფანტომი როგორც ვიცი ჩვენ გადაცემაში ყოველ შემთხვევაში მე არ განმიხილავს და ესეც ასე ვთქვათ ჩვენის მხრივ მომავალში განხილვას იმსახურებს შორსაც რომ არ წავიდეთ შემდგომი პროექტი გაგიკვირდებათ და არის Solana რა თქმა უნდა არ გავიკვირდათ, მაგრამ მოკლედ მაინც დავაკვირდეთ, ხო, ერთი წლის მონაცემით სოლანაზე რა ხდებოდა და ავთოს ვახსენებდი ამ დღეებში, მოკლედ აი სოლანაზე როგორი იძახდი, როგორ განიხილავდი ამ სოლანას და რა ქნა ამ სოლანამ საბოლოო ჯამში, ხო? Ახლა კლების პერიოდშიც რომ შეგესყიდათ, სხვათაშორის ამ კლების პერიოდში საუბრობდით სოლანაზე და როგორც მახსოვს ეს $20 ნიშნული ვარდნების დროს დაახლოებით ის ფანჯარა იყო უკაცრავად ბევრჯერ იქნა დატესტილი, მოკლედ ბევრჯერ გამოიცადა ასე ვთქვათ ეს ფასი და შემდგომ ნახეთ რა მოხდა. იდეაში ესეთი აღმასვლის დროს ბევრმა გაყიდა და ლოგიკურიც იყო რაღაც ნაწილი სოლანასი, ასევე სოლანას უსაფრთხოების პრობლემა შექმნა ზაფხულში ასე ვთქვათ, რამოდენიმე საათით იყო ყველაფერი მის ბლოკჩეინზე გაჩერებული და გადახდების სიჩქარე იყო შენელებული. თან თქვენ კომენტარებსაც ნახავ, რამე კოინი რომ არ გამოგვჭეს მოკლედ, ხო? სის კოინს გადახედოთ თუ შეიძლებაო, try token-ზე განიხილეთ ახალ მობილ, ხო? ახლებზე ძირითადად დღეს არ ვისაუბრებ, დღეს ვისაუბრებ მოკლედ ამ წლის მარგალიტებზე და თუ გვისმენთ მოკლედ პირდაპირ ეთერში, ვინც გვისმენთ, პარალელურად თქვენ შეგიძლიათ მოკლედ ამ წლის მარგალიტებზე, ასე ვთქვათ, 1-2 სიტყვა გითხრათ, რაც შეიძლება აქ ვერ აღმოვაჩინოთ coin market cap-ზე და სხვა პლატფორმაზე უპრობლემოდ იყოს, ხო? და ვნახოთ მოკლედ სოლანაზე სხვათა შორის რაღა გიმალოთ ხომ FTX-ის ბირჟა იცით ზოგადად საქართველოში ეს ბირჟა არის ხელმისაწვდომი შეგიძლიათ გადმოწეროთ მოკლედ სოლანას ბევრ პროექტს ნახავთ მანდ რა აუდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს და ასევე FTX-ის დამფუძნებელი ასევე ხშირად ჩანს სოლანას ასე ვთქვათ განხილვებში რა თქმა უნდა სოლანას პროექტების განხილვებში გიხსნით ყველა პროექტის დანიშნულება საკმაოდ ბევრი პროექტი ემატებათ პროექტების სია აქვე შეგიძლიათ ნახოთ ასე ვთქვათ ეკოსისტემაში თუ არ ვცდები და მოკლედ სოლანას ეკოსისტემაზე ნელ-ნელა იქმნება ის ყველაფერი, რაც სიტყვაზე smart chain-ზე ან ეთერიუმზე ჩანს ხოლმე, აქვე არ უნდა დაგვავიწყდეს ის ფაქტი, რომ როცა სოლანას ზრდა ხდებოდა ხოლმე, მისი ესე ვთქვათ, შვილობილი და მის ეკოსისტემაში არსებული პროექტები ფეხდაფეხ მიყვებოდნენ მას, ხო? ესეც საინტერესო არის, მოკლედ სოლანაზე ვინც უსმენდით, მოკლედ დააკვირდებოდით, გილოცავთ, საერთოდ ყველას მოგილოცავთ, მოკლედ ვისაც სიტყვაზე ამ ესეთი დიდი პროფიტი გაქვთ, ან პატარა პროფიტი ნანახი და ნაკლები დანაკარგით მოძრაობდით, მოკლედ ეს წელიწადი, ეს მნიშვნელოვანი წელი იყო ზოგადად ამ მესამე, ასე ვთქვათ, ციკლისთვის, დიდი ციკლისთვის, ბულ მარკეტის, ასე ვთქვათ, მზარდი მარკეტის და იმედი გვაქვს, რომ ასე ვთქვათ, ეს მარკეტი ეს ციკლი არ დასრულდება წელს მე ყოველ შემთხვევაში და მომავალ წელსაც მოკლედ ვიხილავთ ამ ციკლისთვის დამახასიათებელ ზრდას. ეხლა კი გავაგრძელოთ, სხვათაშორის ახლა ვიღაცები ფიქრობთ, სად არის დოჯქოინი, სად არის მალე მოვა დოჯქოინი, არ შეგეშინდეთ კადენაზე საუბარი, მოკლედ ამ მაინინგ სისტემაზე, კადენაზე მე მგონი საუბრობ და ავთოც, ბექაც თავის ჯგუფში აქტიურად განიხილავდნენ აქსის ზოგადად ბექაც აქტიურად განიხილავს და აქსის ცალკე ჯგუფიც არის გაკეთებული საქართველოს მოთამაშეებისთვის, მოკლედ კადენაზე ვნახოთ მოკლედ ფასი, ხო ასეც საკმაოდ მზარდი გახლდათ კადენაზე მახსოვს coin market cap-ის ეს პერიოდი coin market cap-ი ზოგადად აგდებს იმ coin-ებს გიჩვენებთ ტელეფონის აპლიკაციაში ან ზოგადად თუ კომპიუტერით შედიხართ რომ აი ეს coin-ი იმატებს და კადენას რამოდენიმე დღე ეს პროცენტული ზრდა მყარად ეჭირა მოკლედ და საინტერესოდ განვითარდა მოვლენები აქვე შეგახსენებთ კადენასთან მიმართებაში მოკლედ თუ შეიძლება სადღაც თუნდაც ცნობილი ვარდნის პერიოდში როდესაც ოდნავ აღმასვლას აფიქსირებდა სადღაც $1-ში ან $2 ფარგლებში შეგეძლოთ მოკლედ საინტერესო პროფიტი დაგეფიქსირებინათ და თუ არ ვწდები ბეკაროცა იყო სტუმრად მოსული მაშინ განიხილავდნენ ბეკა დაავთო ამ პროექტს და თითქმის ფეხდაფეხ ასე ვთქვათ მიდიოდა ამ პროექტის ფასი რაც ძალიან საინტერესოა ხო ვანიც და მანაც ერთად გადავრთოთ და მერე მოდის თქვენი საყვარელი დოჯკოინი ჩემო ტელემაყურებელო ხო დოჯკოინზე ძალიან დიდი ასე ვთქვათ დოჯკოინს უფრო მე დროს დავუთმობ და ზოგადად ვისაუბრებ ამ საინტერესო კოინზე თავის ხრივ როგორ ჩართო ამ კოინმა ასე ვთქვათ ძალიან ბევრი ადამიანი კრიპტოში ახლა ვანს დაუბრუნდეთ ჰარმონიის მოკლედ პროექტის გარდა აქ ვანთან მიმართებაში არც ისე ასე ვთქვათ დიდი დრო გქონდათ იმისთვის რომ შეგესყიდათ ავარდნის შემდგომ რადგან მანამდე სიტყვაზე ფასი იმდენად მცირე იყო რომ ავარდნის შემდგომ ფასი დიდად არა მე ვიტყოდი მაინც პროფიტული იქნებოდა თქვენთვის კი პროფიტული იქნებოდა მაგრამ ის პროექტები სხვათაშორის სამთარში პროექტების განხილვის ბუმი იყო რომ აი ეს პროექტი უეჭველი გაიქცევა და სამწუხაროდ მახსოვს რომ ძალიან ბევრი ადამიანი ასე ვთქვათ მხოლოდ Ripple-ს აკვირდებოდა აი იმ $3 ნიშნულს გაარღვევს Ripple-ი აუცილებლად და სასწაულს იზამსო და ველოდებოდით განახლებებს აი დღეს იქნება განხილვა სასამართლოში სექტან კონდა დავათვალისწინები აი ხვალ აი ზეგ აი ზაფხულში მორჩება და ყველაფერი კარგად იქნება სამწუხაროდ ბევრმა ადამიანმა მოკლედ ასე ვთქვათ ყურადღება ვერ გადაიტანა სხვა კოინებზე და სამწუხაროდ Ripple-მა ასე ვთქვათ გადაიყოლა რამოდენიმე ადამიანის ყურადღება რაც დასანანია და აი ამიტომ გირჩევთ როდესაც კრიპტოსამყაროში შემოაბიჭებთ მხოლოდ ფავორიტ კოინებს უყურებთ და ასე ვთქვათ განიხილეთ ახალი პროექტები გვიყურეთ ჩვენ მაგალითად ჩვენც მოგწერეთ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი გავიცანეთ თქვენგან სხვათაშორის ჩვენ ახლა ასე ვთქვათ ყველა პროექტის ნახვა ისე დეტალურად არ შეგვიძლია, მაგრამ რასაც ვნახულობთ სიტყვაზე თქვენ გირჩევთ და ასე თქვენ რჩევებსაც ვიღებთ, რა თქმა უნდა, მოკლედ ვანთან მიმართებაში ესეთი სიტუაცია არის. დიდად უფრო ხმად ვერ გადავალ, არ გადავალ მოკლედ ვანთან მიმართებაში მანას მე სიმართლე გითხრათ, მეტავერსის ჰაიპი და ზოგადად მეტავერსში ასე ვთქვათ, როგორც კი სავარაუდოდ ეს თარიღია, როგორც კი მეტავერსის ამბები დაანონსდა, მოცულობასაც ხედავთ, მზარდ მოცულობასაც და ფასთან მიმართებაში ნახოთ ასე ვთქვათ, რაც ვრა ქონდა 1 წლის მანძილზე, ხო, ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი საკმაოდ დიდი პროფიტი შეგეძლოთ დაგეფიქსირებინათ თუნდაც სიტყვაზე ივლისის კლების დროს როგორც კი ნახავდით რომ რაღაცა ძირი იპოვა ამ კოინმა ხო $0.6-ზე თუნდაც და შემდგომ საინტერესო $4 ნიშნულსაც აცდა კი და 5.90 შეიძლება დაიფიქსირებინა სხვადასხვა ბირჟებზე მოკლედ თავის მხრივ რაღა დაგიმალოთ თვითონ ადგილი და სივრცე სადაც ხდება მოკლედ ამ მეტავერსში თუნდაც ლექციების წაკითხვა შეგიძლიათ რაღაცა ასე ვთქვათ კონცერტის გაკეთება ან რაღაცა თქვენთვის საინტერესო თამაშების შექმნა ეკოსისტემაშივე NFT-ები განათავსოთ სიტყვაზე კოლექციები ანახოთ თქვენს მეგობრებს თუმცა ჩემთვის დასანანია ის ფაქტი, რომ ძალიან უჭირს ხოლმე, ძალიან ბევრ კომპიუტერს და ზოგადად ალბათ ამ სისტემას ოპერირება და იმდენად ნელა ხდება, ასე ვთქვათ, ამ სისტემაში თუნდაც შემიმოძრავება, არ ვიცი, სერვერების გამოა, ბლოკჩეინის გამო, ზოგადად თუ თავის მხრივ რაღაცა კომპიუტერს თხოვენ კოლოსალურ ენერგიას, მაგრამ ფაქტია პრაქტიკული გამოყენებისთვის ჯერ ეს პროექტი ჩემი აზრით არ არის მზად. და მოკლედ ერთი, ასე ვთქვათ, დიდი განხილვა დაურთოთ დოჯკოინს, მოკლედ დოჯკოინის ტვიტებს, ზოგადად ილონის ტვიტებს და პირველი ტვიტი, არ ვიცი, ბევრს გახსოვთ თუ არა. am passamde ai aksatqats kho erti saintereso twiti iqo twitterze moklet fake account-i iqo tu ar vtsdebi mashin taabis mkhriv sqva da sqva brzolebbi iqo ase vtkwat titkos birsheps stasogada da stokebis ragatsa moklet dachagra xteboda xalqis mier ragatsa dzala moiqribes AMC-s tema iqo tu ar vtsdebi moklet და ამ თემას მოხდა ესეთი ამბავი რომ ვიღაცა ადამიანმა მოკლედ fake account-ით დაწერა მსგავსი ტვიტი რომ რა აკლია დოჯკოინს იმისთვის რომ გახდეს 1 დოლარი ხო ეს მარტივი ფრაზა იყო და ამ მარტივ ფრაზას მოყვა შემდგომ ასე ვთქვათ ილონის ჩათრევა რომ აგერ ილონმაც დადო ტვიტი ასე ვთქვათ ფასის ზრდა საკმაოდ მოხდა ამ პერიოდში მინდა გითხრათ დაახლოებით ამ პიკზე გვაქვს საუბარი ხო ეს პიკი შემდგომ მეორეჯერ დაძელია ასე ვთქვათ დოჯკოინმა და ასე ვთქვათ დორედ მიდიოდა რა თქმა უნდა აქ ტვიტების გამონათებები იყო ილონ მასკის თან ასე ვთქვათ ილონი რაღაცა ტვიტებს წერდა ნელ-ნელა იზრდებოდა დოჯკოინის ბაზრის კაპიტალიზაცია აქვე ვიღაცები დაძდებდნენ ტრანზაქციას რომ აი ამდენი დოჯკოინი შეისყიდა ვიღაცამ ეს ციფრები ემთხვევა ილონ მასკის დაბადების დღეს და მსგავსი მოკლედ საბოლოო ჯამში დოჯკოინის ოპერირება მოხდა იმნაირად რომ სიტყვაზე ილონი ხას უსვამდა ეს იქნება ასე ვთქვათ დედამიწის კოინიო და ალბათ დედამიწას ხას უსვამდა იმიტომ რომ მარსის გეგმები და ზოგადად ასე ვთქვათ კოსმოსის გეგმები მისთვის რეალურია როგორც ვიცი და ამბობს რომ რამოდენიმე 10 წლებში ჩვენ აუცილებლად უნდა დავადგათ ფეხი მარსზე მოკლედ მსგავსი დეტალები და ხაზგასმით ამბობდნენ რომ ასე ვთქვათ დედამიწის კოინი იქნება დოჯკოინი ასევე ამ აღმასვლის შემდგომ მოკლედ სანამ დიდი კლება დაიწყებოდა თითქმის 1 დოლარამდე ავიდა დოჯკოინი თითქმის თავისი ასე ვთქვათ ტვიტის ბედი გაიზიარა სამწუხაროდ მას შემდგომ ხდება ასე ვთქვათ რაღაცა ინფორმაციების გავრცელება დოჯკოინთან მიმართებაში მაგრამ ფასეს დიდად არ აისახება და აქვე თუ არ ვცდები ერთ-ერთ ინტერვიუში ილონმა საბოლოოდ დაასაბუთა რომ ფლობს ბიტკოინს და რაღაც ოდენობის ეთერიუმს და დოჯკოინს ხო ეს სამი კოინი დაასახელა მოკლედ ახალი ინტერვიუც არ მომისმენია საინტერესო ინტერვიუ გავცელდა ასე ვთქვათ Twitter-ზე და Facebook ჯგუფებში მოკლედ დოჯკოინს დაველოდოთ დოჯკოინს უყუროთ ფაქტია სხვათა შორის ეს მოძრაობა აქ არ ხდებოდა მაგრამ დოჯკოინთან მიმართებაში ვიღაცები სიტყვაზე როდესაც რესტორანში შევიდოდნენ ამერიკაში ან რაღაცა კაფეში და უწარდნენ რომ აი კიდე 5 დოლარის დოჯკოინი აი კიდე 5 დოლარის დოჯკოინი რაღაცა ცოტა ასე ვთქვათ ცოტა დოჯკოინი მაინც შეიძინეთ როგორც სიტყვაზე ბევრი ასე ვთქვათ ადამიანი თავის ხრივ კრიპტოვალუტაზე იძახის ხოლმე მაგრამ დოჯკოინზე ოპერირება უფრო მკაცრი იყო აქვე დოჯკოინთან მიმართებაში იყო რობინჰუდის გადაწყვეტილება რაზეც ილონ მასკმა ასე ვთქვათ ერთ-ერთი ჩართვა იყო თუ არ ვცდები ტვიტერზე მოითხოვა ახსნა განმარტება თუ რატო ხდებოდა ასე ვთქვათ გვიან ასახვა დოჯკოინების ზოგადად ამას რამოდენიმე ცუდი ფაქტიც მოხდა სამწუხაროდ მოკლედ შეშინებული ხალხისგან და დოჯკოინმა ასე ვთქვათ თავის მხრივ ბევრ ადამიანს გააცნო კრიპტოვალუტა და ამ მხრივ ასე ვთქვათ ეს კოინი ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში წლის აღმოჩენა არის ჩემთვის და ბევრი სტუმარისგან გამიგია რომ რაღაცა ტრანზაქციების სიმცირის და ზოგადად რაღაცა სტაბილური კოინის ნიშის გამო ასე ვთქვათ დოჯკოინს ხშირად იყენებდნენ და არც კი იფიქრებდნენ რომ მსგავსი რაღაცა შეეძლო მემე კოინს აქვე არ უნდა დავავიწყდეს მოკლედ ავალანჩი, ავაქსი, რასაც ვეძახით და ჰელიუმი, ჰელიუმა თავის მხრივ ასე ვთქვათ, რაც წარწერა აქვს მაინერს პრინციპში, რომ ეს ყველაფერი ადამიანის, ხალხის მაინერია მოკლედ და ეს სისტემა ასე ვთქვათ, ხალხს უადვილებს ესე ამ დიდ პროექტში ჩართვას მართალია ჰელიუმის მაინერი შეიძლება ჩვენთვის საქართველოში ცოტა ძვირი იყოს ამჟამად, მაგრამ ზოგადად შეგიძლიათ $600-ის, $650-ის ფარგლებში საზღვარგარეთ შეიძინოთ მოკლედ. Ერთი წლის განმავლობაში საინტერესო ზრდა ჰქონდა თავის მხრივ ამ კოინს $55-ისთვის მიუღწევია ამჟამად თითქმის განახევრებისკენ მიდის მოკლედ და პროექტი თვითონ აზრი საინტერესოა კოინს რომ დავანებოთ ასე ვთქვათ თავი იმ ინფრასტრუქტურისთვის რა ინფრასტრუქტურაც მოვა აუცილებლად აი ჭკვიანი სახლის დეტალებისთვის მოკლედ ეს გზა ჰელიუმის გზა რასაც ასე ვთქვათ კვალავს ამ პროექტებს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩემი აზრით ბოლომდე მიიყვანენ მოკლედ და იმედია ბოლომდე მიიყვანენ თავიანთ მოკლედ ჩანაფიქს აქვე საინტერესო კოინები ჩანს pancake swap-ი кейკზე განაწყენებული ვარ ახლა გიმალოთ BNB-საც ზოგადად ამ ბულრანის მხრივ აქ არის ერთი წლის პერიოდში განხილული კოინები ამან არ დაგაბნიოთ თუმცა ზოგადად 2020 წლის მარტიდან მოყოლებული ძალიან ბევრ კოინს ჰქონდა რაღაცა კოლოსალური ზრდა და აქვე შეგვიძლია ვიხილოთ პრინციპში უფრო სუსტი კოინები სუსტი კოინები პრინციპში არც გვაქვს რაღაცა ერთი წლის შემდგომ და უფრო დაბალი ნიშნული დაიფიქსირებინათ ხო თითქმის არც არის ესეთი კოინები რამოდენიმე გამონაკლისი ჩანს აქ რა თქმა უნდა აქვე ისიც უნდა გავითვალისწინოთ რომ ერთი წლის მანძილზე ვიღებთ ამ მონაცემს და თავის მხრივ წინა წელს ზუსტად 2020 წლის 30 დეკემბერს მოკლედ კრიპტოვალუტების ბუმი იწყებოდა ნელ-ნელა და რაღაცა ბიტკოინის ამბები ისევ ასე ვთქვათ აქტუალური ხდებოდა და პრინციპში წინა წელს მოკლედ რომელიმე კოინი რომ გეყიდათ და დღემდე ასე ვთქვათ დაგეჰოლდათ ამასაც ძალიან მარტივად გეტყვით ყველა ვარიანტში მოკლედ თუ რაღაცა მოძრაობებს არ გააკეთებდით მოგებაში დარჩებოდით ეს ფაქტი არის ამას coin market cap-იც გვიჩვენებს მოკლედ რაღაც სასწაულ კოინს თუ არ გადაეყრებოდით რა თქმა უნდა აქვე მინდა შეგახსენოთ მოკლედ ესეთი ჩვენი მეორე პარტნიორი რომელიც თავის მხრივ თავაზობს განსხვავებულ სერვისს კერძოდ ვისაც გიყვართ ფიუჩერსებით ვაჭრობა ან გაინტერესებთ კოფი ტრეიდინგი რა არის რასაც მიშკა საუბრობდა ხშირად მოკლედ შეგიძლიათ BitGet-ზე დარეგისტრირდეთ BitGet-ზე თავის მხრივ BitGet-ის ლინკი არის ჩვენთან მოცემული ჩვენი რეფერალ ლინკით უნდა დარეგისტრირდეთ რათა საკომისიოებზე ფასდაკლება მიიღოთ, აქ კოჩი ბაზარი უნდა ჩანდეს მოკლედ და აქვე მიშკა გვთავაზობს მოკლედ საინტერესო ჩელენჯი გააკეთა თავისთვის Discord-ში და ამ ჩელენჯის მიხედვით მოკლედ აჩვენებს ხალხს თავშოთ და რა პროფიტებს და ზოგადად ასე ვთქვათ რამ აჩვენებლებს დებს BitGet-ზე, აქვე BitGet-ის შემთხვევაში როგორც გუშინ ახსენა მიშკამ, თუ მაგალითად პროფიტს აჩვენებს სიტყვაზე 13%-ზე მეც და ერთ შემთხვევაში 100%-ზე მეც თუ დააფიქსირებთ, მოკლედ გეძლევათ თანხა, რაღაც გარკვეული თანხა $23-23%-ზე, თუ არ ვწდები $10 სახით და 100% ანზე $100 სახით, თვითონ ამ თანხის გატანას ვერ შეძლებთ, მაგრამ ამ თანხით მოპოვებული თანხის, ასე ვთქვათ, გამოტანა შეძლებთ. მსგავსი აქცია ქონდა ერთ-ერთ ბირჟას Bybit-ს თუ არ ვწდები და მოკლედ საინტერესოა აქვე გეგმავთ რაღაცა სპოილერის სახით გეტყვით რომ შეიძლება შიდა ტურნირებიც გაიმართოს მოკლედ ჩვენი მაყურებლებისთვის ზოგადად BitGet-ის მიერ მოწოდებული და მოკლედ ნახოთ რა იქნება პრინციპში BitGet-მა შეიძლება ასე ვთქვათ საინტერესო შემოგთავაზოთ მოკლედ აქციები კიდევ და რაც უფრო აქტიურები ვიქნებით ჩვენც მოკლედ მით უფრო ასე ვთქვათ სიახლეები შეიძლება დაგხვდეს ბიტკეტთან მიმართებაში აი აქ უცებ განვიხილოთ მოკლედ ბიტკოინი და მეტად თავს არ შეგაწყენთ მოკლედ ბიტკოინს გადავხედოთ მაინც ახლა ეს არის რეზო რასაც ფიქრობ და თითქმის მაგ სცენარით მივდივართ ხო ნელ-ნელა მოკლედ რაღაცა საყრდენების გარღვევა მოხდა და სამწუხაროდ რაღაცა წინააღმდეგობები ასე ვთქვათ ვერ გადაილახა და თავის მხრივ ეს ყველაფერი ფასში აისახა როგორც გუშინ ბიჭებმა გირჩიეს მოკლედ გადაცემაში და ამ რჩევას გავიმეორებ მოკლედ ახალ წელს შეეცადეთ რომ არივაჭროთ ზოგადად ბაზრიდან არის ძალიან დიდი ფული გასული როგორც ვიცით ბიტკოინიც ძალიან დიდი ბიტკოინი გამოიტანა მოკლედ ხალხმა და ინახავენ ასე ვთქვათ საფულეებში ბაზარი შედარებით ვოლატილური შეიძლება იყოს რადგან მცირე კაპიტალიც კი მოკლედ მცირე თანხაც კი განაპირობებს ამ ვოლატილურობას ხილად იყავით მოკლედ შეხვდით ახალ წელს საოჯახო გარემოში ან თქვენთვის სასურველ ადამიანებთან ერთად თუ მაინც და მაინც კრიპტოს ვერ ეშვებით შეგიძლიათ სიახლეები ნახოთ კრიპტოს სიახლეები და მოკლედ ესე ასე ვთქვათ ვაჭრობას მაინც და მაინც ნუ გადავყვებით მოკლედ და ფრთხილად ვიყოთ ამ კუთხით ხვალ გვექნება მოკლედ ძალიან საინტერესო გადაცემა ხვალდელი გადაცემა არ უნდა გამოტოვოთ ჩემი აზრით შევაჯამებთ ზოგადად უკვე კრიპტო ბაზარს ჩვენს კრიპტო ბაზარს, რა თქმა უნდა, და ვისაუბრებთ მოკლედ იმ ადამიანებზე, ვინც გვეხმარებოდნენ რა ამ თელი ამ დროის მანძილზე და ვინც ასე ვთქვათ ხელს გვიწყობს ყოველდღიურად რომ ეს გადაცემა გავიდეს პირდაპირ ეთერში მე კი ისევ შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის გენერალური სპონსორი არის კრიპტალი მარტივის სწრაფი და უსაფრთხო ბირჟა მოკლედ ქართული და უკვე საერთაშორისო ბირჟა სადაც შეგიძლიათ ლარით შეისყიდოთ თქვენთვის სასურველი კოინები იაქტიურეთ ზოგადად და ასე ვთქვათ შეიძლება ასრულდეს თქვენი ნატრები ამა თუ იმ კოინის დამატებაზე ასე ვთქვათ კრიპტალის ეკოსისტემაში მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო კომენტარებში დაწერეთ და მე ვნახავთ უფრო დეტალურად მოკლედ რაღაც ბევრი კომენტარი არ მინახავს ან მე მიჩვენებს გვიან მოკლედ ტელეფონში რომელმა კოინმა გახეირათ 1 წლის მანძილზე და აქვე დღეს ვნახეთ ასე ვთქვათ მოკლედ რომ რა დიდი მნიშვნელობა აქვს როცა რაღაცა ინფორმაცია ვიცით და ამ ინფორმაციას ველით და საბოლოო ჯამში ეს ინფორმაცია თავის ნაყოფს მოისხამს ხოლმე თუნდაც ფასის მატების კუთხით და პროექტის განვითარების კუთხით. მოკლედ გისურვებთ შვიდ ვაჭრობას დღეს მაინც და მაინც თუ ვაჭრობთ და არ ეშვებით და ხვალამდე გემშვიდობებით დროებით.